ახალი 6-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. დღეს დილიდან ოზრუგეთში მოაჭრეების დაჯერიმების პროცესი დაიწყო. ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მაღაზიებში შემოსავლების სამსახურის თანამშრომლები გამოჩნდნენ და ბოსნეულის გამყიდველებს ელექტრონული სასაქონლო ზედნადების წარდგენას თხოვეს. 4 კილოგრამი ბანანის უსაბუთოდ შეძენისთვის დინოს გამკოჩაიშვილის დაჯერიმებას შემოსავლების სამსახურის თანამშრომლები 1 საათის განმავლობაში ცდილობდნენ. თუმცა გამყიდველმა ინსპექტორ სოქმის შედგენის საშუალება არ მისცა. მოაჭრეების შემოსავლების სამსახურის გააქტიურებას მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებენ. სამსახურის მონიტორინგის სამმართველოს დასავლეთ საქართველოს განყოფილების უფროსი ავთო სურგულაძე კი მეცხრეახთან საუბარში ამბავს არ ადასტურებს. წარმოადგენს მონიტორინგს ელექტრონული ზედნადებების და საქონლის აღრიცხვას. ერთ-ერთი ეპიზოდი იყო ბანანის დისტრიბუცია ხდებოდა და ბანანის დისტრიბუცია ხდებოდა შესაბამისი სასაქონლო ზედნადების გარეშე. თანამშრომელი შევიდა, სადაც ნახა, რომ არისო აღრიცხული საქონელი და ევალება იმას შესაბამისი რეაგირება, ანუ ჯარიმის ოქმის გამოწერა. მოდი, აბა რისთვის მაინტერესებს? ბულგარულისთვის, ნიორისთვის, ჭარხლისთვის, რისთვის, სიმინდისთვის, პამიდორისთვის, რისთვის უნდა მომცე ნათასლარიანი ჯარიმა? ისიც გაუფრთხილებლად. ტრაჭანონი არსებობს. ამდენი ხალხის წინ წავართვი საბუთები, თანამდე პრეზიდენტს არ შევხვდები, არ დავაბრუნებ. უნდა კაჩაღი მიწოდონ, უნდა დამიჭირო. დღეს ცოტა ვარ, ნახები ვარ, ხო? დღეს უნდა ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, ერთჯერ. არიღებენ აი ხალხი, ყოია აშინებს, არი გამგეობა.